Patovis Agrebulos and Arsebulim, Chevel Tesab, Josh said what with Martolobis Codex is Sulib Shetiros. Sakri Macher Magustoshi Amokme de Bullet Sulibis Tanak, Maria Valdebulis at Pirogan, Chamo, Alibos Mihoda, Dimisarum Codex Sharaperi and Netquami, Sakrebulos and Arsebulim, Chevel Tesab, Jos Gaukmabis Taubaze, Patomis with Martolobas, Shesabam Sitina de Deba Ukemom Satta. Shainer Chilip Torres Agrebulos at Pirogan, Scatas, what Elevas Tabuta de Bihomi Reben. გაუქმდება თუ არა ბათუმის საკრებულოსთან არსებული სათათბირო ორგანო ხვალ საკრებულოს ხდომაზე გადაწყდება. Თვითმმართველობის კოდექსში ივლისში განხორციელებულ და აგვისტოში ძალაში შესულ ცვლილებაზე დაყრდნობით რეგლამენტში შესატანი ცვლილებების წერილი საკრებულოს იურისტმა მოამზადა. Ყველასთვის სასურველია და ყველა ფიქრობს რომ უნდა იყოს საკრებულოში, ამავდროულად არის მეორე კომპონენტი სამართლებრივი მხარე, რამდენად კანონმდებლობის წყორი იქნება ასე ვთქვათ საკრებულოში და მერიაში მათი თანაარსებობა არ იქნება დუბლირება თუ ჩათვლიან საკრებულოს წევრები რომ კანონმდებლობით ეს არ იქნება მეზანსუნი და სწორი ალბათ იმშელებენ განსხვავებულ ფორმატში მათი ასე ვთქვათ საკრებულოში ყოფნის საკითხს ის რომ მსგავსი მრჩეველთა საბჭო ქალაქის მერიასთანაც უნდა შეიქმნას საკრებულოსთან მოქმედი საბჭოს გაუქმებას არ გულისხმობს ასეთია თავად მრჩეველთა საბჭოს სპიკერის პოზიცია ნათია აფხაზავა სთხოვს პასუხისმგებელ პირებს რომ გადაწყვეტილება საფუძვლიანი განხილვებისა და დამუშავების შემდეგ მიიღონ თვითმართლობა შესული ცვლილება არ ითვალისწინებს და არ გულისხმობს იმას რომ ავტომატურად უნდა გაუქმდეს საკრებულოში არსებული სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო უბრალოდ კოდექსმა განსაზღვრა ის მოქალაქეობის მონაწილეობის მექანიზმები, რაც აქამდე არ იყო გათვალისწინებული. ინიციატივა, რომელიც მომზადებული იქნა აპარატის მიერ, თავისთავად არის დასამუშავებელი, განსახილველი როგორც საბჭოში, ასევე საკრებულოს წევრებთან კომისიებში და იმედი მაქვს, რომ ეს გარდამავალი ეტაპი, რომელიც გულისხმობს მონაწილეობის მექანიზმების დანერგვას თვითმართველობაში, როგორც მერიაში და საკრებულოში, იქნება ერთობლივი. ნათია აფხაზავას პოზიციას იზიარებს საკრებულოს თავმჯდომარე ირაკლი ჭეიშვილი, ამბობს, რომ საკრებულოსთან არსებული მრჩეველთა საბჭო შენარჩუნების მომხრეა, თუ კი მისი განწყობა კანონს არ ეწინააღმდეგება, თუმცა საბოლოო სიტყვას იგი კოლეგებს ანდობს. კონსულტაციებს მართავთ ხოლმე, ძალიან ხშირი შეხვედრები გვაქვს და არის რაღაც თქვათ მაგადგანაც წინადადებები საკონსულტაციო საბჭოსგან, რომელიც არის ჩვენსგან ჩვენს მიერ გათვალისწინებული, არის რაღაცა საკითხები, რაზეც ვერ ვთანხმდებით, არის საკითხები, რომელთაც ვთანხმდებით. Ну, მე ვფიქრობ, რომ არაფერი არ დაშავდება იმით, თუ იქნება როგორც ასევე მერთან, ასევე საკრებულოსთან არსებული საკონსულტაციო საბჭო. Თუ კანონი მოგცემ, რა თქმა უნდა, ამის საშუალებას. საკრებულოში საკითხზე ხვალ უნდა იმსჯელონ ქალაქის მერმა კი ჯერ არც იცის, შეიქმნება თუ არა ან სჭირდება თუ არა მსგავსი სათათბირო ორგანო მერიას. Უნდა იყოს საჭიროება იმისა, რომ არსებობდეს ან ჩეველთა საბჭო, ან სხვა სახით რაღაც გარკვეული ადამიანების წრე, უნდა პირთა წრე, უნდა გიწევდეს რაღაც კონსულტაციებს. მერია დავფიქრდებით ყოველ შემთხვევაში, მე ესეთი სახის ორგანო სათათბირო, ეს იქნება ფორმალური თუ სტატუსი ექნება მას სხვაგვარი, დავფიქრდებით მერიაში თუ ამის საჭიროებას ნახავთ, შეუქმნით. წინასწარ ვერ გეტყვით რა. ბათუმის საკრებულოს მრჩეველთა საბჭო 2012 წლიდან მოქმედებს. იგი არასამთავრობო სექტორის მედიისა და ქალაქის 13-ვე ტერიტორიული ორგანოს საზოგადოებრივი დარბაზის თავმჯდომარეებითაა დაკომპლექტებული. საბჭოს მიზანი თვითმმართველობაში მოქალაქეთა მაქსიმალური ჩართულობით გადაწყვეტილებების მიღებაა.